რადგან ნონამ დამასახელა თავისი დობით აღჭურვილ პირად, მე აუცილებლად გავიზიარებ მის პრობლემებსაც და ყველაფერს, საერთოდ რაც შემიძლია ყველაფერში დავეხმარები იმ შემთხვევაში კი თუ იგი არ გახდა კანდიდატი, მაგრამ ამბობს რომ ძალიან მინდაო და ძალიან დიდი სურვილი, ეს უკვე ნახევარი საქმე გაკეთებულია, ესე იგი და ვნახოთ, წარმატებებს უსურვებ და ყველაფერში დავეხმარები რაშიც მე შემიძლია. განსაკუთრებულად ნონას უყვარს ძალიან კითხვა, მხატვრული ლიტერატურას კითხულობს და აი ამაში კონკრეტულად ამ წუთში ვეხმარები მე და მე ვნახოთ. თავჯდომარე თუ გახდა იმაშიც დავეხმარები. მე ვთვლი რომ თითოეული მოსწავლე როდესაც გააგებინებ რა გინდა აუცილებლად შეგისრულებს ამ თხოვნას. ლუკა ჯაჭვლაინი, მე 8 კლასის კანდიდატი. ჩვენ ყველაფერს ვფიქრობთ, მაგრამ თქვენ თავის ზოეს გაიცნობით ყველაფერს, ჩვენი თავარი მიზანი არის ის, რომ უფრო მეტად მეგობრულები ვიყოთ კლასები. მე ვარ შორინა ბესაძე, ლუკა ჯაჭვლიანის დობით აღჭურვილი პირი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა ლუკას უთხრა, ამდენი ხანი არ გამიკეთებია რომ მას სწორედ მე დამასახელა. რაც შეეხება ლუკას, დღეს მქონდა მის კლასელებთან შეხვედრა და როგორც ბავშვებმა აღნიშნეს, პირველ რიგში მომეწონა რომ ლუკას აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა. ალბათ ამას შემდეგ თვითონაც აღნიშნავს და ეს არის სწორედ ის გადამწყვეტი თვისება, რომლის გამოც კლასელებმა ის აირჩიეს. მეც ასე ვფიქრობ. დანარჩენი ჯანსაღი სული ჯანსაღს ხეულში, შრომის სიყვარული, კარგი ოჯახი, ეს ყველაფერი ალბათ განსაზღვრავს ყველაფერ იმას, რის გამოც მერვე კლასის წარმომადგენელია ლუკა. თავისუფალი დროის რაციონალური გამოყენება და როგორ და რა საშუალებით ამას უკვე შემდეგში გაგაცნოთ. ბავშვის სკოლის მართვაში მე ამ საკითხს რაღაც ორ დროში განვიხილავდი. ერთი დრო დღევანდელი, ანუ დღეს რას გააკეთებენ ეს ბავშვები და ერთი დროც მომავალი. დღევანდელ დღეს ნამდვილად ვთქვი რომ აუცილებელია ბავშვებმა რაღაც გარკვეული წვლილი შეიტანონ სკოლის მართვაში, იმიტომ რომ ხშირად არის ბავშვები მასწავლებლებს უფროსებს არ გვიზიარებენ იმ სადგივარს რაც აწუხებთ, მაგრამ თავიანთ ანატოლებს საკმაოდ კარგად გაუზიარებენ და ეს ყველაფერი დამუშავებული, საკმაოდ ასე ვთქვათ გადახარშული, ჩვენამდე მოსული, უკვე ნათლად დაგვანახებს რა სჭირდება ჩვენ ბავშვებს კიდევ. ჩვენ ხომ გვინდა რომ ძალიან ძლიერი და ძალიან კარგი სკოლა ჰქონდეს და აქედან გამომდინარე ყველა ბავშვს უნდა მოусმინოთ და მე მგონი ეს ინსტიტუტი, ანუ მოსწავლეთა პარლამენტი ამაში დაგვეხმარება. მე ვფიქრობ რომ საერთო საქმე უნდა ვაკეთოთ ყველამ და სკოლის ცხოვრება უფრო მეტად საინტერესო უნდა გავხადოთ. აუცილებლად გავიზიარებთ პასუხისმგებლობას და თუნდაც ჩემი კანდიდატი არ გავიდეს, ნებისმიერ შემთხვევაში ვინც გავა მთლიანად პარლამენტს ყოველთვის დაუდგები გვერდით რაც შემეძლება და როგორ შემეძლება. მე ვარ მე-8 კლასის წარმომადგენელი მარიამ ქაცანშვილი. ჩემი პროგრამის ძირითადი თემა არის რომ დაუჭირო ბავშვებს წამოსულ რეალურ და საინტერესო ინიციატივებს. მე გახლავართ ეკაშღენტი, ინგლისური ენის პედაგოგი. მინდა მოგახსენოთ, რომ მე წელს მოვედი ევროპულ სკოლაში და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მარი კაცანაშვილმა, რომლის დობით აღჭურვილი პირიც გახლავართ, გაუმიცხადა ნდობა. შემიძლია ვთქვა, რომ მარი არის საოცრად პასუხისმგებლობის უნარის მქონე ახალგაზრდა და მიზანს სწრაფული და იმედი მაქვს რომ ის საკითხები რაც მას აქვს თავის პროგრამაში იმ საკითხებს ის ძალიან დიდ ყურადღებას მიაქცევს და ალბათ განახორციელებს. მიუხედავად იმისა რომ ჩვენს მოსწავლეებსა და დირექციას შორის არის ძალიან კარგი ურთიერთობა, მე მინდა მაინც რომ ეს უფრო დაახლოვდეს და მე შევეცდებოდი სამართლიანი წარმომადგენელი ჩვენი ევროპული სკოლის მოსწავლეობისა დირექციასთან. ყველა ჩვენ ჩვეულებრივი მოგტავები ვართ, როგორც ბავშვს ისე უფროს, რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც შეეშალოს. ბავშვები საუკეთესო შემფასებლები არიან სიტუაციის და ეს ნამდვილად წაადგება როგორც ბავშვს, ისე პედაგოგს, მედიატორის როლი ეკისროს ბავშვმა. მე დალიზა ვარ უახლოესი მეგობრები. მე მაინც ვთვლი, რომ ეს ჩემთვის არის თუ სხვა მიმართულება, ანუ ამის გამო ნამდვილად არ დავშორდები ერთმანეთს, იმიტომ რომ მაინც მეგობრობა უპირველეს ყოვლისა. თავისთავად ცხადია, როდესაც ერთანხმები ბავშვს იყო მისი ნდობით აღჭურვილი პირი, გარკვეულწილად უკვე იზიარებ და უშუალოდ მის შენწილ პასუხისმგებლობას იღებ მის მიერ ნამოქმედარზე. ჩვენ გვეხარია სკოლაში მოსვლა და სკოლაში სიარული და მე მინდა რომ ეს უფრო დიდი სიხარულით გავაკეთოთ ეს ყველაფერი. მე გახლავართ ისტორიის პედაგოგი მაია წენგვაშვილი და ლიზა ქოიავას ნდობით აღჭურვილი პირი.
Лизас самтухарот мецас агар васставли шаршани ყავი миси მასწავლებელი და იმ ერთი წლის განმავლობაში ლიზამ გამოავლინა საოცარი თვისებები და პირველ რიგში ძალიან ბევრ დადებით თვისებასთან ერთად რაც ჩემთვის ყველაზე მთავარი არის ლიზა არის საოცრად მოსიყვარული ადამიანი და გრძნობდი როგორ უყვარდა თავის მოსწავლეებს თავის მეგობრებს კლასელებს და თანაც გრძნობდი სხვა კლასელებთან დამოკიდებულებასაც აი ჩემი პირველი თანხმობა როცა Лиза, თხოვა რომ ისე ინდობით აღსრული პირი ყოფილიყავი, იყო სწორედ აი ამ თვისებიდან გამომდინარე, რომ თავარია სიყვარული და საზოგადოების ნდობა და პატივისცემა და რატომაც მგონია რომ ლიზა ამ საქმეს თავს კარგად გაართმევს. ბავშვები არ არიან ისეთი გახსნილები მასწავლებლების მიმართ, როგორც მოსწავლე მოსწავლესთან და ეს უნდა გამოსწორდეს. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი ჩვენ გონია უფროსებს, რომ ძალიან ბევრი ვიცით ბავშვებზე. Маграм самцухарот агмочтება холმე რომ იმ ხელა ურსგულია ჩვენსა და ბავშვებს შორის და ალბათ შუამავალი ნამდვილად გვჭირდება. ჩემი აზრით არ უნდა გაგვიხდეს არც ერთ ჩვენთან გასრო და სამორჩილებელი გახდეს რომელიმე მოსავლე. პასუხისგებლობას ვიღებ ჩემს თავზე და ლიზას უსურვებ წარმატებებს, მაგრამ იცით, აი სკოლა იმდენად ერთი დიდი ოჯახია, ერთი ორგანიზმია, რომ ეს ბავშვები სულ ყველა თითოეული მათგანი ჩემთვის იმდენად ძვირფასია და განურჩევლად მიყვარს ერთმანეთისგან და თუ კი როდისმე დავჭირდები, ყველა მიგულოს თავის გვერდში მდგომად. ეს არ ეხება ჩვენ მეგობრობას, უბრალოდ ეს არის ჩვენი შესაძლებლობების გამოყენება. Да ჩვენ რა თქმა უნდა დავრჩებით მეგობრებად. მე ვარ დავითრე ხვიაშვილი, მე 9 კლასის კანდიდატი. ჩემი ერთ-ერთი მიზანია დღის განმავლობაში სასწავლო და დასვენებელი დროის ორგანიზება. სრულ პროგრამას კი მოგვიანებით გაგაცნობთ. მე გახლავართ ქეთი მაღლაკელიძე, ინგლისური ენის პედაგოგი, დავითრე ხვიაშვილის ნდობით აღჭურვილი პირი. ეს არის 9 კლასი, უკვე მგონი ორი კანდიდატი ყავთ. Датов რამდენიმე დღის წინ მომართა ამ თხოვნით, ну, რა თქმა უნდა, ბევრი არ მეფიქრია. განსაკუთრებული თვისება, მე რაც ფიქრობ, რომ რატომაც შეიძლება და დავთანხმებულიყავი დათნას. ეს არის ძალიან ვაფასებ ადამიანში ორიგინალურობას, ერთ-ერთი ჩემთვის ორიგინალური ადამიანი. მისი საკმაოდ პირადად ჩემსაგანში საკმაოდ ხარტი აზროვნებით. მისი ლოგიკური გადაწყვეტილებების საფუძველზე, რასაც პირადად ჩემთან ესავლენდა და ამ დროს ჩემთვის საინტერესო იქნება ეს ადამიანი თავის თავს კიდევ სხვა მხრივ როგორ წარმოაჩენს კლასკოლის წინაშე. უსურვებ წარმატებებს. ჩემი აზრით სკოლის მთავარი პრობლემაა ბავშვთა მოტივაცია სწავლისადმი. სკოლა უპირველეს ყოვლისა არის ბავშვებისთვის შექმნილი. ამიტომ შესაბამისად თითოეული ადამიანი თავის საზოგადოებაში, თავის პატარა წრეში თვითონ უკეთესად ხედავს თავის პრობლემებს, თავის გამარჯვებებს და თავის დამარცხებებს. სრულ მართვაზე მე რა თქმა უნდა ჯერ თავშევიკავებ, რომ გამოვთქვა ჩემი აზრი, მაგრამ თანამშრომლობით ვართვა, მე მგონი აუცილებელია თანაც ჩვენს რეალობაში, როდესაც ყველა საშუალება გაგვაჩნია სრულყოფილებამდე წავიყვანოთ თითოეული პროცესი და ამიტომ თუ არ გავითვალისწინებთ ბავშვის როგორც პიროვნების იდეა, აზრი და მათი სურვილი, მე მგონი მარტო ზედამხრიდან წამოსული დირექტივებით ვერაფერს ისეც ვერ გავხდებით. ამიტომ პირიქით ვფიქრობთ, რომ უფრო კონსტრუქციულად ვითანამშრომლებთ ბავშვებთან. მე ვარ ნიკა სესკურია, მერვე B კლასის წარმომადგენელი. ჩემი თავი მიზანია ავამაღლოთ სწავლის დონე სკოლაში, სოციალური პირობების გამართვა და თავისუფალი დრო, ბავშვთა თავისუფალი დროის სწორი გამოყენება. მე ვარ მელანო ილურიძე, მერვე B კლასის დამრიგებელი და ამავე დროს ჩემი კლასიდან წარმოდგენილი კანდიდატის ნდობით აღჭურვილი პირი. მინდა ნიკაზე ვთქვა შემდეგი, რომ ის არის, რაც ჩემთვის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, მიზან მიმართული პიროვნება. თავის ასაკთან შესაბამისად საკმაოდ სერიოზული, ყურადღებიანი, სწავლობს კარგად და საერთოდ არის ცნობის მოყვარე და ინტერესიანი ახალგაზრდა. მე მიხარია ნიკასთან ურთიერთობა და იმეც ვიტოვებ, რომ აი ამ ჩვენ ერთობლივ მიზანს წრაფვაში მივაღწევთ რაღაც გარკვეულ წარმატებას, რისთვისაც ვიბრძვით. საზოგადოებაში მთავარი პრობლემა არის ადამიანებს შორის კეთილგანწყობა და თუ კი ეს ჩვენ სკოლაში იქნება, მაშინ დანარჩენი პრობლემები უკვე ადვილად გადაწყდება.